როგორ ავიცილოთ თავიდან იშემიური ინსულტი პრევენციისა და მკურნალობის თანამედროვე გზებზე დღეს სამედიცინო კორპორაცია ევექსის წარმომადგენლებთან ერთად გერმანელმა და შვეიცარიელმა პროფესორებმა იმსჯელეს. კონფერენციაზე ახალი მეთოდოლოგია და საკუთარი გამოცდილება ქართველ ექიმებს უცხოელმა კოლეგებმა გაუზიარეს. მედიკოსები რის ჯგუფში მყოფ პაციენტებს შიდა საძილე არტერიების კვლევის ჩატარებისკენ მოუწოდებენ. გადავწყვიტეთ შეკრება, რათა ამ ვერაგთა ავადებას გავუწიოთ, ესე ვთქვათ, კონკურენცია და ერთიანი ძალებით შევამციროთ ამ პათოლოგიის რისკი. სამედიცინო კორპორაცია ევექსის გაერთიანებული კლინიკები დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ შიგნითა საძილე არტერიის დაავადების სკრინინგს და დროულ დიაგნოსტიკას, რაც მნიშვნელოვნად შეამცირებს საქართველოს მოსახლეობაში თავის ტვინის იშემიური ინსულტით გამოსწვრივი სიკვდილიანობის მაჩვენებელს.